1000 უთქმელი სიტყვა, 1000 უგრძნობი კოცნა, 1000 ურწმუნო ღმერთი, 1000 უთქმელი ლოცვა. როგორ შორს იყო ის ხანდახან სულში რომ ქრთოდა, ამ ვარსკვლავების უკან სხვა ვარსკვლავებს რომ შვებდა. სერაფიტების კიბით ჩამოდიოდა ღამით და როგორ ახლოს იყო მხოლოდ სულ ერთი წამით. ხან ანგელოზთა სახე, ან მრის ხანება მათი, ჩამავალი მზის სხივი და მათი ათი ნათი. ზოგჯერ ამდენი სიტკბო, ზოგჯერ ამდენი შიში იყო და აღარ იყო ჩვენი ცხოვრების ხიბლში. ათას უთქმელი ლექსის, ათას უშვებელ სხეულს ჩვენ ვატარებდით ჩვენში როგორც ვარსკვლავებს ღამე და არ გვაგრთობდა შიში, რომ მოვკვდებოდით ხვალე..